ცდილობს თუ არა ქართული ოცნება რუსული კანონის შემოbrunებას. Ეგრეთ წოდებული უცხოური აგენტების შესახებ კანონ პროექტის ინიციატორი ხალხის ძალის წარმომადგენელი ახლა გამოდის მოწოდებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტის ეკვივალენტი შეიქმნას. Დიმიტრი ხუნდაძემ პარლამენტის ხდომაზე არასამთავრობო ორგანიზაციების კონტროლის გამკაცრების აუცილებლობაზე ილაპარაკა. Ხალხის ძალის დეპუტატი ამტკიცებს, რომ მსგავს კანონ პროექტზე ევროკავშირშიც მუშაობენ. Როგორ პასუხობენ ხუნდაძეს ოპოზიციაში და რას საფრთხეებს ხედავენ პარლამენტარები? Სალომე ლაბაძე მოგვიყვება ვრცლად პარლამენტიდან. Aba gabedet, ეს იყო ოპოზიციის, კონკრეტულად კი ანა ნაცრიშვილის პასუხი დიმიტრი ხუნდაძის განცხადებაზე, რომელმაც საკუთარი გამოსვლა დაიწყო სწორედ იმის ანონსით, რომ პარლამენტში იგეგმება რუსული კანონის ანალოგის ინიცირება. Თუმცა მოგვიანებით საკუთარ განცხადებაშივე დიმიტრი ხუნდაძემ და შემდეგ უკვე დარბას მიღმა ხალხის ძალის სხვა წარმომადგენლებმაც განმარტეს, რომ კანონის ინიცირება იგეგმება არა საქართველოს პარლამენტში, არამედ შესაბამისი გეგმა აქვთ ევროპარლამენტში და მათ წაიკითხეს ამ შემთხვევაში მხოლოდ ამ ტექსტის ნათარგმნი ვერსია, ასეთია ხალხის ძალის განმარტება, თუმცა უნდა ითქვას, რომ ეჭვიმის შესახებ, რომ ამ ძალის სახელით ქართული ოცნება ისევ მიუბრუნდებოდა რუსულ კანონს, არსებობდა მანამდეც, ვიდრე ჩვენ დიმიტრი ხუნდაძის ამ განცხადებას მოვისმენდით, თუმცა აქვე აღნიშნოთ ისიც, რომ ხალხის ძალის წარმომადგენლები კატეგორიულად გამორიცხავენ ამის ალბათობას და ამბობენ, რომ მსგავსი კანონის ინიცირების გეგმა მათ არ აქვთ. Რაც შეეხება მთლიანად ამ სესიას პოლიტიკურ განცხადებების ნაწილს, უნდა ითქვას, რომ პოლიტიკური განცხადებები დღეს ძირითადად დაეთმო ევროინტეგრაციის თემაზე საუბარს და საუბარს ასევე იმ საფრთხეზე, რომელსაც საქართველოს და უკრაინას ორბანის პოზიცია უქმნის. ოპოზიცია მოითხოვა ქართული ოცნებისგან ამ თემაზე კაფეოდ პოზიციის დაფიქსირება და ასევე ოპოზიციამ დღეს კაფეოდ მოითხოვა ქართული ოცნებისგან რეაგირება აფხაზეთში თემურ კირბაიას მკვლელობის ფაქტზე. Ეს გახდა კიდეც ქართული ოცნების განსაკუთრებული გაღიზიანების მიზეზი და ჩვენ მოვისმენთ ამ სხდომაზე საკმაოდ ხისტი შეფასებები ოცნების დეპუტატების მხრიდან სწორედ ამ თემაზე. Ჩვენ სასწრაფოდ ჭირდება არასამთავრობო ორგანიზაციების ყოვლის მომცველი წინასწარი ფინანსური შემოწმება, სანამ მათ არ შეიყვანენ გამჭვირვალობის რეესტრში. Საჭიროა, რომ პოლიტიკოსები და ლობისტები მესამე ქვეყნებიდან დარეგისტრირდნენ. Ჩვენ უნდა დავადგინოთ წესები, რომელიც გაართულებს არაგამჭვირვალე არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ინსტიტუტების მოტყუებას და აღადგენს ხალხის ნდობას. საჭიროა შეიქმნას უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტის ანალოგი. Აღარ გავაგრძელებ, მაგრამ მინდა კითხოთ, მოგეწონათ? Არ შეშინდეთ? Ტყუილად არ შეკრიბოთ კანონის საუკითხავად გაპროტესტებისათვის რუსთავაძე ხალხიდან ნურსიმით დაკავდებით, რომ მოლოტოვის კოქტეილები დაამზადოთ და დაურიგოთ ახალგაზრდებს? შემომესმა აქ საუბარი ისევ რუსულ კანონზე, აბა გაბედეთ და კიდევ შემოიტანეთ. გაბედეთ. ნახოთ რა მოხდება. 2024-ის არჩევნებზე დიახ ქართველი ხალხი, რომაც ეს სტატუსი მოიპოვა, დაწყებულ საქმეს მიიყვანს ბოლომდე და რუსულ ხელისუფლებას გაუშვებს სახლში. Თუ ჩვენ ვიღებთ კანდიდატის სტატუსს, ეს ეკუთვნის, ეს დამსახურება არის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების და საქართველოს მოქალაქეების 75% უფრო მეტი მომხრეა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის და ასევე ეს არის გეოპოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე, ძალიან საშიში რეალობიდან გამომდინარე, საფრთხეებიდან გამომდინარე, რომელიც არსებობს რეგიონში, როდესაც ევროკომისიამ გადაწყვიტა, რომ საქართველო ნამდვილად მარტო არ დაეტოვებინა რუსეთთან. საქართველო რომლის მოქალაქეებს კლავენ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ საქართველო არის ოკუპირებული. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ეს ოკუპაცია დასრულდეს. იგივე სტრასბურგის სასამართლოში მიღებული გადაწყვეტილებები არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი სწორედ ამ მიმართულებით და არა აქვს პარლამენტის შენობაში განცხადებების გაკეთება, რომელიც ირიბად ომისკენ მოწოდება არის. რაც შეეხება დათნაშვილი 82-ის სიას, ეს სია ივსება ავტომატურად, როდესაც ბრალდებული გამოაშკარავდება და არ ჭირდება მას ზედმეტი რეზოლუციები და კეკუცობა, პოლიტიკური კეკუცობა კამერების წინაშე. ლავროვი მოგვიწოდებს საზღვრის დემარკაციისკენ. აქეთ გვამცნეს, რომ ჩირეში სამხედრო ბაზის მშენებლობა დაიწყება. Სად არის ეგრეთ წოდებული პრაგმატული პოლიტიკის შედეგები? Samzoharot aranairi politika da diplomatia ar chans
Rats chans es aris rusettan mimartebashi kapitulanturi midgoma. Gvesaubrebit qalb rusul mshvidobaze mashi rodsats sakartvelos mokhalakheebs erti meores miqolebit klaven rusetis saokupatsio zalebi da amdros sakartvelos parlamenti rusuli otsnebis umravlesobit samartsqino dums arts ki ganikhilavs opozitsiis mier initsirebul ertobliv inițiativas rezoluțiaze romlis mzgavsi Europarlamentma miigo. Gabedavs tu ara kartuli otsneba rusul kanontan mibrunebas da ganskhovebuli shefutvit mis kidev ertkhel tsarmodgena sakartvelos parlamentshi chven es shekitva davusvit Irakli Qobakhidzesats tuntsa khalkhis zalis tsarmomadgenebis mzgavsat martveli partiis tavmjdomarets amis alvotobas gamorichxavs da tu ganzrakhva realuria mashin am ganzrakhvis ganxortsielebistvis otsnebas da khalkhis zalas aks mkhold ramdenime dghe radgan kvet 15 dekembers sashemodgomo sessia srulteba.